მოგესალმებით, შუა დღემში დობის. მოგესალმებით, შუა დღემში დობის. მოკლედ ძალიან მოვლენები დახვნილი დღე იყო გუშინ ცნობილ საქართველოში და ერთი სიტყვა გვინდათ მაგაზეც რა ვთქვა, იმიტომ რომ მართლა ესეთი უპრეცედენტო რაღაცები ხდებოდა გუშინ, ახლა გვიცით ყველამ რომ მთავრობის დავალებით სხვადასხვა ორგანიზაციის ასეთ მეთაურობით ჩამოურეკეს აქტივისტებს, არამხოლოდ აქტივისტებს, არამედ აქტიურ ადამიანებს სამოქალაქო სექტორში და რაღაც შეურაცხყოფელი სიტყვებით შეამკეს. რაც შემიძლია ამაზე თქვა მე პირადად არის ის, რომ ქართული ოცნების პროპაგანდა არასდროს ამ გადაცემაშიც ხშირად მისაუბრე იმას, რომ არასდროს არ გამოირჩეოდა რაღაცა მაღალი დონის პროპაგანდით, ყოველთვის დარით ხარისხის პროპაგანდა იყო ჩემი აზრით, თუმცა როდესაც ეს კანონი შემოაბრუნეს, რაღაც გარკვეული სტრატეგია ჰქონდა თავის პროპაგანდისტული ხაზით, რომელიც ყველა ნაწილი ჩავარდა და მაგის ყველაზე კარგი გამოვლინება ის არის, რომ გუშინ უკვე ქართული ოცნების წარმომადგენლებმა თვითონ დაიყენეს პროფილზე ეს ქარდები, სადაც ეწერა არარუსულ კანონს კი ევროპასა და კი გამჭვირვალეს, ან მოიპარეს ფაქტიურად მეორე მხარის პროპაგანდა და ნუ ეგ იმაზე მეტყოლებს, რომ თლიანად ჩამოეშალა ეს სტრატეგიული ხაზი და რეფლექსურები არიან, იმპროვიზირებენ გარკვეულწილად და ქართული ოცნება როცა იმპროვიზირებს, ვიღებთ იმას, რაც გუშინ მოხდა, იმიტომ რომ მათ იმპროვიზაციის იმპროვიზაციას ჭირდება ინტელექტი და არ არის მარტივი და როდესაც ეს ინტელექტი არ არსებობს, იქ უკვე იწყება არეულდარეული. ნახეთ რომ ამ იმპროვიზაციის დროს გადაწყვიტეს ვიღაცას დაება და თავში იდეა, რომ მოდი ხوار ჩამოურეკოთ ამ ხალხს და მაგ ასობით ადამიანს დაურეკეს, აგინეს. შეურაცხყოფა მიაყენეს, საპასუხო ძალიან ძალიან კომიკური სიტუაცია შეიქმნა მთელ ქვეყანაში და მეტყოლებს იმაზე, რომ ძალიან ცუ სიტუაციაში არის ქართული ოცნები, რომ აღარ იციან რა ქნანო. ეს რაღაცა დარე ხარისხის სტრატეგია რაც ქონდათ, აბსოლუტურად ჩამოშლილია და გზადაგზა იგონებენ რაღაცებს. მაგაზე ასევე მეტყოლებს ის, რომ ვეღარც ასწრებენ უკვე რაღაცების გაკეთებას რეალურად, იმიტომ რაღაცა ჩანაწერები გამოაქვეყნეს, სუსის რაღაცა ზღაპარი წავიკითხეთ დილას, რომ თითქოს ვიღაცა რევოლუციას გეგმავს. მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციები და ადამიანის შოუს მერი ამას მოყვა პაპუაშვილის ბრიფინგი. მოკლედ იმასაც არელოდებიან, რომ მათ ეს თავიანთ ამ ტყუილებს რაღაცა შედეგი გამოიღოს, იმდენად ქაოსი სუფევს ამ ყველაფერში და არანაირი თანმიმდევრულობა არ გააჩნიათ, იმდენ ტყუილს არ ცელებენ. ხო, მეც დავამატებ, მე უბრალოდ ეხა სანამ ეთერში შემოვიდოდით, სანდროს ვეუბნებოდი საერთოდ რამდენად ღირს აი ამ ზარებზე ლაპარაკი და საუბარი, იმიტომ რომ იმდენად მდორე და იმდენად ცუდი ფაქტია თვითონ, რომ მე მგონი ამაზე ყურადღების მიქცევას და ლაპარაკიც კი ზედმეტია, იმიტომ რომ რაზეა საერთოდ საუბარის, რა არის სახელმწიფო და რა არის სახელმწიფოს ვალდებულება, ხო, რომ დაიცვას საკუთარი ხალხის თავისუფლება და დაიცვას მათი უფლებები და უფლებების დაცვაზე და ძალადობაზე კი უკვე გადავიდნენ აი ამ დაბიო და საშინელ რაღაცა ქმედებებზე, რომელიც აბსოლუტურად წარმოუდგენელია და ისინი უპირისპირდებიან ახალგაზრდა ძალას, რომელთა იარაღიც არ მინდა გამოვიყენო. განძი ამ ჩვენი ახალგაზრდეობის არის ზუსტად ის სიყვარული და ერთობა, რომელიც არსებობს და აი გამოსულები არიან მდგომარეობიდან და აღარ იციან რა გააკეთონ და არ ვიცი სადამდე წავა ეს და კიდე რას აპირებენ, აღარ ვიცი. სულ ვამბობ რომ ამაზე მეტი რა შეიძლება გაკეთდეს და ყოველდღიურად ემატება და ემატება მათი ასე ვთქვათ უმიჭო იმპროვიზაცია, რომ რაღაც აი თითქოს ხალხის ბრაზი არ და ბრაზმა არ დაიწიოს ამ კანონთან მიმართებაში და გვეთ ამ ხელისუფლებასთან მიმართებაში, რაღაც მუხტი არ დავარდეს და ასე შემდეგ და ქართული ოცნება სადაც არაზუს არ მიცრუებს იმეც არის ის, რომ იმდენ სისულელეს აკეთებენ, რომ ამ ხალხს ხელახლა აბრაზებენ და მუხც აღუებენ, ეს როგორ თვითონ აკეთებენ ამას სინამდვილეში, ამიტომ გავაკეთოთ მოვლენების განვითარებას. ასევე მინდა დავამატო ის, რომ 2012 წელს გვახსოვს ნაივანიშვილი ამბობდა, რომ ყოველი მომდენო წელი იქნება უკეთესი და 12 წლის თავზე მოქალაქეებს ურეკავენ და აგინებენ. ძალიან მარტო კომიკურ სიტუაციაში ვართ. სინამდვილეში ნუ გარკვეულწოდ არ არის ეს ასაცილო, მაგრამ ეს იმაზე მეტყოლებს, რომ ყველაფერი ბოლოსკენ მიდის. არა, ეს მეტყოლებს იმაზე სინამდვილეში, რომ ბოლოსკენ მიდის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ არანაირი თანმიმდევრულობა აღარ გააჩნია ხელისუფლებას, ყველანაირ მორალს გადაცილებულია კონსტიტუციურ ჩარჩოებზე, რომ არაფერი ვილაპარაკოთ, უბრალოდ მორალურ საზღვრებს დიდი ხანია გადაცდენილია და ამას ძალიან ლოგიკური დასასრული ექნება ძალიან მალე. დროანდელი გადაცემის პირველ ნაწილში სტუმრად ყავს ჯანე ჯავახიშვილი, რომელიც არის ფსიქოლოგიის მეცნიერებათა
დოქტორი, მოგესალმებით. მოგესალმებით და ძალიან გვიხარია, რომ თქვენ ხართ ჩვენი სტუმარი, იმიტომ რომ შენი შუა დღეში ხშირად გვყავდა ხოლმე ჩვენ ფსიქოლოგები და ბოლო პერიოდში რაღაცნაირად ვეღარ მოვახერხე. კი, ჯანაც იყო ჩვენი სტუმარი ჩართულით რამდენიმე სეზონის წინ იყო. არა, არა, ერთხელ სხვათა შორის ვისაუბრია ჩვენ და დღეს მინდა ვისაუბროთ ამაზეც გავაკეთოთ კომენტარი, რაც ვილაპარაკეთ შესავალში, მაგრამ მინდა მაინც ახალ საქართველოსზე ვისაუბროთ, რომელიც აი ამ დღეებში მართლაც იბადება და მინდა რომ აი ფსიქოლოგიურ ჭულში შევხედოთ რატომ შეიძლება ჩავთვალოთ, რომ აქ რაღაცეები მენტალური ცვლილება მოხდა ჩვენი ქვეყნის ძალიან დიდ უმრავლესობაში. შუადღე მშვიდობისა და მინდა რომ მართლაც მშვიდობიანი შუადღე კონდეს, მაგრამ ალბათ ვერავუალთ გვერდს და თვალს ვერ დავუხუჭავთ იმ სინამდვილეს, რომ ბრძოლა საჭიროა. და ბრძოლა საჭიროა, იმიტომ რომ აი ორი თეზა თქვით, მეგობრებო თქვენ, რომ არათანმიმდევრულიაო და ამორალურიაო. მე ვიტყოდი, რომ თანმიმდევრულად ამორალურია. აი ასეთ თეზას ვიტყოდი, იმიტომ რომ აი ის, რაც თქვა გუშინ ხდებოდა დარეკვა, ამას ტერორი ჰქვია. რომ გავაკეთოთ ფორმულირება, რა მოხდა გუშინ? ტერორიზაცია მოხდა ადამიანების. ეს არის ტერორი, როდესაც ურეკავენ და აშინებენ. იქ არ იყო მხოლოდ გინება, შეურაცხყოფა არ იყო მხოლოდ, იქ იყო მუქარა და იმის დეკლარირება, რომ მე შენი მისამართი ვიცი და მე მოვალ ამ მისამართზე და ამას და იმას გიზამ, ხო? ანუ ეს არის ტერორი და ჩემთვის ეს ძალიან თანმიმდევრული ამორალურობაა, თქვათ თუ გავხსენებ ელიამ 12 წლის მანძილზე საზოგადოების დაფრაგმენტების მცდელობას, საარჩევნო კამპანიებს წარმართულს სისხლიანი პლაკატებით, გაუქმების კულტურას, რომელსაც ნერგავდნენ მოსვლისთანავე, შერიგებაზე კი არ იყვნენ საზოგადოების ორიენტირებული, არამედ იყვნენ იმაზე, რომ ნაწილი საზოგადოებისა, თითქმის 50% უბრალოდ გაეუქმებინათ. წმენ და პოლიტიკური, რაც ორგანიზაციებში მთელი ეს წლები ტარდებოდა. ანუ მე რომ მკითხო, ეს ტერორი რაც არის, აი ახ მაგალითად რამდენი საქმე წააგო წულუკიანმა არასამართლიანად ადამიანების მოხსნასთან დაკავშირებით, ხო? სასამართლო საქმეები აქვს წაგებული. დაწყებული მაშინ, როცა იუსტიციის მინისტრი იყო და ეხლა უკვე კულტურის მინისტრის თანამდებობაზე. ჩვენ მის წაგებული საქმეების გამო გადასახადების გადამხდელები ჩვენი ჯიბიდან ვუხდით ჩვენ მოქალაქეებს განაცდურს და მათ ნამდვილად ეკუთვნით ეს განაცდური. უბრალოდ ვის პასუხისგებელია, ის თესავს ტერორს, საკადრო წმენდას აკეთებს და დაუსჯელია. აი ეს ტერორი, საზოგადოების დაფრაგმენტება, გაუქმების კულტურის დათესვა და დაუსჯელობა, ეს არის თანმიმდევრული ამორალურობა, რაც მე ვიტყოდი, რომ დღესაც ხდება. და ერთის მხრივ კი იუმორი ძალიან ძლიერი დაცვის მექანიზმია და გვეხმარება ძალიან, ქართველებს ძალიან გვეხმარება იუმორიზნობა, რომ გუშინდელსაც ყველამ იუმორით შევხედეთ. მეორეს მხრივ არის ისეთი რაღაცა უსინდისობები, ამორალურობა, რისი ტოლერირებაც არ შეიძლება და ასე ვთქვათ, ძალიან სერიოზულად უნდა შევხედოთ ამას. მას სერიოზულად უნდა შევხედოთ. და მინდა ახლა იმ თემაზე გადავიდე, რაც შემომთავაზეთ. ფაქტობრივად ჩვენ ხვდებით არათავისუფლების კულტურას, რაც აი ქართული ოცნების მართლობის პირდაპირ ნიშანია, არათავისუფლება. ამ არათავისუფლების, ასე ვთქვათ, იერარქიზაცია, რომ არის ვიღაცა, ვინც ყველაზე მთავარია, მერე იმის მერე ეს იერარქია, მერე უკვე საჯარო მოხელეებს ავალებენ, რომ მოიწონონ კალაძის პოსტი და ამ შემდეგ არათავისუფლებაზე დაფუძნებული არის ეს. და ჯანსაღია ახალგაზრდა თაობა, რომელსაც ფაქტიურად თანველოდით, თანარველოდით, რომ თავისუფლების სული მოაქვს. როგორც სუფთა ჰაერის კლუბი, ჩასუნ თქვა, თავისუფლებაზე დაფუძნებული, არჩევანზე დაფუძნებული და თავისუფლება ყოველთვის კეთილგანწყობილია. თავისუფლება ყოველთვის კეთილგანწყობილია და ინკლუზიურია, ცდილობს რომ ერთობაში ყავდეს ხალხი. კი არ დააფრაგმენტოს და იბატონოს, როგორც ჩვენ მივეჩვიეთ საბჭოთა ინერციის გამო და არა თავისუფლებაში ამყოფოს, არამედ გააერთიანოს სიყვარული ზრუნვით და იდეით.
დამოუკიდებელ საქართველოს შენარჩუნების იდეით. Идеит არ დაუშვას дискриминация, იმიტომ რომ ეს კანონი მას ძალიან აზდის სუნი 30-იანი წლების. ბოდიში და ყარს 30-იანი წლების სურნელით. დღევანდელი რეესტრის ამბავი ზუსტად მაგის გამოძახილია, სადაც ადამიანების ჩამონათვალ საკეთებენ, რომლებიც მათ საკეთებენ სარეპრესიო რაღაცნაირი არა 20-იანი და 30-იანი წლები ყოველთვის არის რაღაცა რთული და გარდამტეხი პერიოდი და ზუსტად ესე დაემთხვა ეხლაც. ხო და როგორც ციკლი ფაქტიურად იგივე მეორე იგივეს მცდელობა და ამ დროს თავისუფალი ახალგაზრდა თაობა, რომელსაც ესე ნარესმის და ეს ფასეულობები არესმის, ვერ გაიზიარებს, არ გაიზიარებს და ეუბნება რომ მე არ ვინდიხარ ასეთი. იყო მოძრაობა გვახსოვს სირცხვილია, ხო? და მართლაც სირცხვილია და ეხლა უბრალოდ არის მოძრაობა თავისუფლებისთვის, მოძრაობა არადისკრიმინაციისთვის, მოძრაობა ერთობისთვის. ჯანსაღი, ძალიან ჯანსაღი. ესე იგი, დიდი ბედნიერებაა, რომ არ ვიცი როგორ მოახერხეთ ეს საქართველოში, მაგრამ აი ეს ახალი თაობა აღმოჩნდა, რომ ჯანსაღი თაობა გაიზარდა. აი ეგ მაინტერესებს ზუსტად, ეხლა ქუჩებში მეტწილად დგანან ახალგაზრდები, იმ თაობის წარმომადგენლები, რომლებიც დამოუკიდებელ საქართველოში არიან დაბადებული. დამოუკიდებელში კი არა 2000-იანების შემდეგ არიან დაბადებულები, მაინც ჭარბობენ 2000-დან. 2000-დან. და ზირთად ესეთი ადამიანები ჭარბობენ ქუჩაში. რა მოხდა ამ წლების განმავლობაში ისეთი, რომ ეს ადამიანები ამდენად განსხვავებული, ნუ განსხვავებულად არა, მაგრამ სხვა ნაირი მეთოდოლოგია აქვს თავის გამოხატვის, ბრძოლის და ზოგადად ღირებულებათა სისტემა აქვს ისე დალაგებული, რომ რაღაცებზე აღარ რეაგირებენ ისე, როგორც შეიძლება სხვა თაობა. მე არც ერთ თაობას რაღაც იმას არ ვაკეთებ. ერთ რამეს დავამატებ, როგორც აი ამ თაობის მშობელი, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად მშობლებს გვჭირს ესეთი რამ, რომ ბავშვები იზრდებიან, ისინი ყოველდღიურად არიან ჩვენთან ერთად და რაღაცა ეტაპი უნდა დასრულდეს, რომ უცბად აი ერთ შვენიერ დღეს იღვიძებ და ხვდები, რომ ის უკვე ძალიან დიდია. და თითქოს ვერც ასწრებ, როგორ მოხდა აი ამ პროცესის გავლა. აი ზუსტად როდესაც ეს აქციები დაიწყო და ეს ახალგაზრდები გამოვიდნენ, ჩემთვის იყო აი ზუსტად ესეთი რამ, რომ აი უცბად დაიბადა თაობა. და დაიწყე გადახვევა ყველა იმ მომენტის, რაც შეიძლება გამეხსენებინა ჩემ შვილებთან ურთიერთობაში ამ ხნის განმავლობაში. მეცადინეობის დროს მათ მიერ დასმული შეკითხვა, რადგან აქამდე არ დავფიქრებულ ვარ. რაღაცა შეკითხვაზე რაც დაუსვამთ, პასუხი გამიცია მათთვის. რაღაცაზე ვერ გამიცია პასუხი, მაგრამ გავიხსენე ყველა შეკითხვები და მათი პასუხები. და ეხლა ხვდები, რომ იმდენად საინტერესო შეფასებები ჰქონდათ ძალიან ბევრ რამეზე და ისეთი საოცარი მოსაზრებები რაღაც ბევრ თემაზე, რომ ეს არის შედეგი ზუსტად იმისი. და აღარ გავაგრძელებ, აქვე ვიტყვი მოკლედ, რომ ჩემი თაობა იყო ზუსტად საბჭოთა კავშირის დაშლას მოვესწარი მე. აი მართლა ესე მარტივად მოხდა, რომ ყელსახვევიდან მეორე დღეს გადავედით ბენდენებზე და ფორმა გავიხადეთ და მეორე დღეს დახეული ჯინსებით მივედით სკოლაში. ზოგი მასწავლებელი ამ დახეულ ჯინს პირდაპირ მნიშვნელობით გვახევდა ტანზე. ზოგს უხაროდა ძალიან, მაგრამ ჩვენ გამუდმებით ვიბრძოდით ჩვენი პირადი თავისუფლების მოსაპოვებლად და ალბათ ეს კოდი მივეცით ჩვენ შვილებსაც. მე ვფიქრობ, იმიტომ რომ აი როგორც ფსიქოლოგთან მიდის ადამიანი, ფსიქოლოგი ყოველთვის ეკითხება მის მშობელზე, ვთქვათ დედასზე, თან ურთიერთობაში როგორი ორსულობა ქონდა. მე ვფიქრობ, რომ აი ეს კოდი ჩვენი თავისუფლების ჟინი, რომელიც ჩემ თაობას ქონდა პირდაპირ საკუთარი თავისუფლებიდან დაწყებული ქვეყნის თავისუფლების სურვილით, აი ეს კოდი რაღაცნაირად ჩავდეთ მათში. ესე ვფიქრობ. ხო, ნამდვილად მშობლების თაობა, ნამდვილად მებრძოლი თაობა. ზოგადად ეხა მოყოლებული მართალია, ჩვენ ეხა საბჭოთა ნარატივებზე გაიზარდა ჩემი თაობა და არც კი ვიცოდით თუ წინააღმდეგობის მოძრაობა იყო, მაგრამ ეხა ხო ვიცით, რომ წინააღმდეგობის მოძრაობა იყო ის მთელი ტერორის წლებიც კი. სტალინიზმის და პოსტალინიზმის და ბრეჟნევის და უძრაობის ხანის. მაინც ვთვლი, რომ ჩემი თაობა დაკარგული თაობა არის, დავესესხები ფორსტები ჰემინგუეიმ ფორსტების თაობას. ხო, დაკარგული თაობა არის, იმიტომ რომ ეს არათავისუფლების სული ძალიან ძლიერია ჩემ თაობაში სამწუხაროდ. აი ახლა ხანს თქვათ მოვესწარი, როგორ ჩემი ხნის ადამიანი უნებლიეთ იმეორებდა პროპაგანდისტულ FSB-ს გზავნილს, რომ საბჭოთა კავშირის დროს ძალიან კარგი იყო 200 მილიონი რუსი
მონა ყავდაო და არ ესმის რა სისულელეს ლაპარაკობს. არ ესმის რომ გინდა მონათლობელის როლში იყავი და გინდა მონის როლში იყავი, მაინც მონა ხარ. ეს კიდე ცალკე FSB-ს მითია, მაგრამ ნუ კეთილ თქვა ჯერა. ანუ აი ასეთი როგორ ავთქვა და არა თავისუფლებაზე გაზრდილი თაობა ვარ, დაკარგული თაობა. ჩვენს მერე თაობების სულ ჩვენი თაობის ჩათვლით სულ ვიბრძოდით, მაგრამ ეს თვითი მაინც გვამძიმებს ჩვენი გარკვეული, აი თუნდაც ეს პიონერობის გამოსტილება. ჩვენთვის მონაპოვარია თავისუფლება, მაგრამ ბუნებრივი მდგომარეობა არ არის. 90-იანებში ბუნებრივი მდგომარეობა იყო კორუფციის მდგომარეობა და აი ღირსების შელახვის მდგომარეობა. ფაქტიურად აი როცა შევეგუეთ შევარნაძის რეჟიმს, ხო, სიბნელეს და კორუფციას და სიბნელეს გაატანით და პირდაპირ მნიშვნელობით და 2000-იანებში თაობისთვის ბუნებრივია ღირსეული ცხოვრება. ხო, აი რაც მოხდა 2000-იანებიდან 2003 წლიდან გნებავთ, როდესაც შეიცვალა შევარნაძის რეჟიმი, ღირსეული ცხოვრებისკენ სწრაფვა იყო მთავარი სენტიმენტი იმ პერიოდში, ხო? და აი ამ პერიოდში აღმშენებლობა, დემოკრატიული ცვლილებები ძალიან, თუმცა კი ისევ ჩავცურდით ავტორიტარიზმზე, იმიტომ რომ კვლავ სათავეში იყო ის თაობა, რომელიც არათავისუფლებაზე გაიზარდა. ხო? და ამ დროს ესე იგი იზრდება ახალგაზრდა თაობა, რომლისთვისაც ბუნებრივი მდგომარეობა არის თავისუფლება, ბუნებრივი მდგომარეობა არის არაკორუფცია, ბუნებრივი მდგომარეობა არის და გაიხსნა საქართველო. გაიხსნა საქართველო და ის რაც დღევანდელ ხელისუფლებას გონია ჩვენი უბედურების მიზეზი, კაი ცხოვრება ნახესო და გაუბედურდენო, პირიქით ეს ჩვენი ფაქტიურად განვითარების სტიმულია, იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ, რომ შეიძლება ღირსეულად იცხოვრო, შეიძლება საზოგადოება იყოს ინკლუზიური, შეიძლება საზოგადოება იყოს ადამიანის უფლებების დამცველი და ერთობაზე დაფუძნებული და ღირსეული ცხოვრობდეს. ეხლა, როდესაც ეს ნახა ახალგაზრდა თაობამ, რასაკვირველია, არ უნდა ასე ვთქვათ 27 მანეთიანი, ასე ვთქვათ, მოსკოვში სიარულის სენტიმენტებს აყვეს და დასცინის, და ბუნებრივია რომ დასცინის ამ სენტიმენტებს. ჯან, აი საინტერესო, თუ თანხმდებით იმაზე, რომ მართლა ახალი სახელმწიფო იბადება ამ დღეებში, რა ცხადია, არ ვამბობ, რაღაც მიზანი მიღწეულია, ძალიან ბევრია ჯერ კიდევ წინ და საბრძოლო და შემდგომ უკვე ძალიან ბევრია გასაკეთებელი, რომ სახელმწიფო მართლა სახელმწიფოდ შედგეს, ეგ სხვა თემა და ძალიან ვრცელი თემა, მაგრამ აი ამ პროცესში ეხლა რაც აღწერე, საინტერესოა, არ მიყვარს საზოგადოების ეს რაღაც წრილში დაყოფა ასაკობრივად და შემო, რაი თუ შეგვიძლია ვთქვათ, ვის რა როლი აქვს ამ პროცესში, იმიტომ რომ მაინც არსებობს ის, რომ რაღაც ახალგაზრდები გარეთ არიან, მშობლების სახლში ნერვიულობენ, მშობლების გარეთ არიან, ცხადია, მაგრამ აი თუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვის რა როლი უნდა ქონდეს ამ პროცესში. ძალიან კარგი შეკითხვა არის ეს იმ თვალსაზრისით, რომ ძალიან ხშირად ასე რომ აქეთ ხოლმე ახალგაზრდა თაობას, მეშინია რომ ხო არ არის ეს, რომ თელი პასუხისგებლობა მაგათ შეიძლება. არა, მაგიტომ ვთქვათ, რომ ვის რა როლი აქვს ამ პროცესში, ყველას თავის როლი აქვს ნამდვილეში და მაგიტომ მინდა რომ აგარგად აღწეროთ. ხო, ჩვენ მანდ უნდა დავუჯეროთ მათ ინსტინქტს, დავუჯეროთ თავისუფლების ინსტინქტს, დავუჯეროთ და ჩვენი სიტყვა თქვა და ჩვენი ასე ვთქვათ, მათი როგორ ავთქვა, ზურგი უნდა ვიყოთ. ხო, და ხერხემალი ისინი არიან, მაგრამ ჩვენ ზურგი უნდა ვიყოთ, ხო? მე მინდა ვთქვა, რომ აი ინსტინქტებზე რა ხან საუბრობთ, ინსტინქტები ზურგის ტვინიდან მოდის, ზუსტად ხერხემლიდან. ხო, ხო, და ხორცი უნდა შევასხათ. უნდა შევასხათ ხორცი, ხო, ჩვენ უნდა გავუმაგროთ ფლანგები. მე მეტაფორას მოვიყვანდი. აი ვთქვათ, ამ ახალგაზრდა თაობაზე სულ მახსენდება ვთქვათ მოსეს სამბავი, რომ 40 წელი ატარა და ეთქო მართალია ეს, ნუ აი საჭირო არის 10 წლეულები. მეორე რაც მახსენდება, აი დღევანდელ საქართველოს ვითარებაზე, რომ პატარა პოლიტიკური ჯგუფი ერთი ხარბი ლიდერის ზეგავლენით, ასე ვთქვათ, დაეპატრონა ყველანაირ რესურსს და ცდილობს, რომ სამომავლო რესურსიც მოსპოს ქვეყანაში თავის ძალაუფლების გამო. და არა მარტო დაეპატრონოს საწყოს, არამედ მომავალიც მიტაცოს. აი ამ სიტუაციაში აი მაინც გველეშაპის და წმინდა გიორგის მეტაფორა მომდის, ან დევის ბატონო და
ნაცარგეგიების როლში ვარ მაშინ, მაგრამ როდესაც ერთია ხარბი ძალა პატარა დიდ ასე ვთქვათ ხალხს აზის თავზე და ცდილობს რომ მთელი რესურსები მიიტაცოს და დაიპყროს და აი ამ შემთხვევაში წმინდა გიორგის ასიმბოლოებს ახალგაზრდათაობა რომელიც მისი შუბი სინამდვილეში ძალიან მშვიდობიანია ეს არის ზრუნვა სიყვარული ღირსების გზნობა თავისუფლების წყურვილი ქვეყნის სიყვარული სამშობლოს სიყვარული და კიდე რეალობის პრინციპია მისი ასე ვთქვათ შუბი, იმიტომ რომ რეალურად თავს არ ატყუებს. აი ჩემი თავობა რატო არის დაკარგული თავობა, ბევრი ატყუებს საკუთარ თავს. ხო, ეგ არის. ხო, და აი ისინი გულწრფელები არიან, ესეც მაგათი რესურსია. ეხა მინდა ვთქვა რომ ნუ ველოდებით რომ გველეშაპი არ მოიქნებს კულტს, აუცილებლად მოიქნებს და იმდენად ასე ვთქვათ შეტოპილი აქვს საზოგადოებრივი ინტერესების ღალატში, ქვეყნის ინტერესების ღალატში, რომ ყველაფერზე წამსვლელია. ისევე როგორც ერთი საუკუნის წინ, მაგრამ ჩვენ არ უნდა დავუშვათ იმ ნიშნულამდე, არ უნდა მივიყვანოთ, როცა მართლა იმდენი რესურსი ექნება, რომ გაანადგუროს ჯანსაღი ძალა საზოგადოებაში. ეს არ უნდა დავუშვათ. აქამდე არ უნდა მივიყვანოთ, ჩვენ უნდა გაკვეთილი გასული საუკუნისა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ მოვახდინოთ ამ სცენარის თავიდან არიდება, პრევენცია. და ამიტომ ერთად უნდა ვიყოთ და ყველა თაობას თავისი ფუნქცია აქვს. ყველა თაობას აქვს თავისი ფუნქცია, ერთად უნდა ვიდგეთ ამ საქმეში და ყველას პასუხისგებლობაა ეს. და კიდე ერთი რამე. სიძულვილით გვებძვიან, გვაფრაგმენტებენ და ჩვენ საპასუხო სიძულვილი არ დაგვეხმარება. აი ახალგაზრდა თაობა ამის მორალურ მაგალითს გვაძლევს ჩვენ, რომ პირიქით ზრუნვის ცდილობს და სიყვარულით გააკეთოს საქმე და ჩვენც ალბათ აი ეს ჩვენ იგივე ჩვენი თაობის, ჩემი თაობის ხალხს, ვინც ძალიან გონება არეულია და ვთქვათ შავზე თეთრი გონია, თეთრზე შავი გონია, ვერ გძნობს საიტკენ მიექანება ქვეყანა, ვერ გძნობს ორიენტირები აღრეული აქვს პროპაგანდის გამო. ავთვისებიანი პროპაგანდა მიდის მთელი ეს 12 თვე. ჩვენ ხომ ნახეთ ჩვენ თვალწინ როგორ გაიხსნა პრორუსული არხები, როგორ ჩამოყალიბდა პრორუსული პარტიები, როგორ დაიკავეს პარლამენტში ადგილი, ხო? ჩვენ ეს ყველაფრის მომსწრევართ. ალბათ ნიჯანა, თქვენ ფიქრობთ, რომ ეს პროპაგანდის მსხვერპლი არის და რაღაცა შიში არსებობს მათში. აი შიში რომლის გამოც ისინი რაღაცნაირად იკავებენ თავს, რომ ასე ღიად აღიარონ. თავისუფლების შიში. რაღაცა შიშია ეს, იმიტომ რომ თქვენ დაკარგული თაობას ახსენებთ, ეხა აი თუნდაც ჩემი მშობლების თაობა რო ავიღოთ, რომელსაც აბსოლუტურად ჩემი ღრმა პატივისცემა, იმიტომ რომ მათ ძალიან ღირსეულად იცხოვრეს საკმაოდ რთულ პერიოდში და ღირსეული ცხოვრება განვლეს მათ და 90-იან წლებში გაზარდეს თაობა და მათ ამისთვის კიდე განსაკუთრებული მადლობა უნდა გადაუხადოთ, რომ ძალიან რთულ პერიოდში წევდათ. ეხა დღეს რო წარმომიდგენია, აი რა პერიოდში ვიყავი მე 17-18 წლის და ქუჩაში გასვლაც კი საშიში ხო და მათ ძალიან რთულ პერიოდს გაუძლეს. აი რა არის, აი ეს, არ ვიცი, ფსიქოლოგიურ ჭრილში თუ რაღაცა შიში არსებობს. ისინი ძალიან გონიერები არიან. ნუ რა თქმა უნდა, ყველაზე არ მაქვს, მაგრამ ნუ ნაწილი ადამიანებისა, რომლებიც საკმაოდ გონიერები, განათლებულები, ჭკვიანები არიან, მაგრამ არ ვიცი, ეს პროპაგანდა მუშაობს მათზე თუ რაღაცა შიში არსებობს, რომელსაც მე ვერ ვხსნი. რა არის ეს შიში? ხო, ნუ მე ყველა შეკითხვაზე პასუხი ვერ მექნება, მაგრამ ვარაუდობ, რომ ეს თავისუფლების შიშია. ეს ახასიათებს ადამიანს, ამაზე წიგნები აქვს დაწერილი, ფრომს და სხვა მოაზროვნეებს. პასუხისგებლობის შიში, თავისუფლების შიში. როდესაც არათავისუფლება შენთვის ნატურალური მდგომარეობა არის, ბუნებრივი მდგომარეობა არის, შენ გეშინია თავისუფლების, გეშინია პირადი პასუხისგებლობის. ასე იყო, ესეთი არის მექანიზმი, თქვათ, ავტორიტარული ტოტალიტარული მართველობის, როდესაც ადამიანს ეშინია პირადი პასუხისგებლობის და ურჩევნია იმ ბრბოში გაიაროს, რომელიც გაერიოს, რომელიც ლიდერს მიყვება და ეს არის. უფრო კომფორტული სიტუაცია ეს. ზონიდან გასვლის შიშია უფრო. თუმცა მაგის საპირისპირო მხარეს შიშზე მინდა ვისაუბრო, იმიტომ რომ ჩემი შეფასებით, რა თქმა უნდა, მე მგონია რომ დამეთანხმები თქვენს, გარკვეულწილად ეგზისტენციალური საფრთხე დგას დღეს იმ ახალგაზრდებისთვის, ჩვენთვის, ჩვენი მშობლებისთვის და იმათი მშობლებისთვის კიდე, იმიტომ რომ გარკვეულწილად მაინც გზაგასაყარზე მიგვიყვანა ამ მდგომარეობამ, სადაც ვართ. ხო, ჩვენ არ აღურჩევია ეს გზაგასაყარი სიტუაცია, ეს გააკეთა ამ ხელისუფლებამ რუსეთის დახმარებით. ამ ახალგაზრდებისთვის
ჩანს, რომ ეს ეგზისტენციალურია. აი, მათი გონებით რა არის ის მოტივატორი, რატომაც გარეთარიან გარდა თავისუფლებისა? ხომ არ არის ეს ის, რომ მათთვის ეს ეგზისტენციალური საფრთხეა და ამაზე აქვთ ბუნებრივი რეაქცია? ეს მართლა ეგზისტენციალური საფრთხეა. ეგზისტენციალურ საფრთხეს ყველა შემთხვევაში ვხედავ. ერთი მხრივ ხედავ იმას, რაც ბელორუსიაში მოხდა, ბელარუსში მოხდა და ლუკაშენკოს რეჟიმი ყველაფერზე წავიდა და აბსოლუტურად ავთვისებიანად განვითარდა, რომ ჩაეხშო თავისუფლებისთვის. ოღონდ ყველა, აი, არ მინდა ვიმეთქვა, რომ ვიღაცა შეიძლება ის არის ის, მაგრამ მაინც, ანუ ყველა შეიძლება არ აინტერესებდეს, რა ხდება ბელორუსში, რა ხდება უკრაინაში, შეიძლება არ ქონდეს, მაგრამ ეს ხო რაღაც ბუნებრივ ენერგია, ანუ ეს ხო იგრძნობა, შეიძლება არ იცოდე რა მოხდა ბელორუსში, მაგრამ ამას გრძნობდი, რომ შეიძლება გელოდოს მსგავსი რა, შეიძლება ვიღაცა გავაჩერო თხო ალაქციას და უკითხოთ, რომ ბელორუსში იცის თუ არა რა მოხდა გასული წლების განმავლობაში, არ შეიძლება არ ქონდეს პასუხი, მაგრამ ის რაც მოხდა, მაგას შეიძლება თავისი ლოგიკური მიზეშედეგობრიობით ხდებოდეს. ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი. მათი მენტალური მდგომარეობით შეიძლება გათვალოს ადამიანს, რომ მსგავსი რაღაც ელის წინ. ხო, ხო ხედავთ, აი რუსეთის მაგალითიც არის, ბელარუსის მაგალითიც არის, ეს ფაქტიურად არის სიტუაციები, როდესაც ადამიანი, რომელიც ნორმალურად აზროვნებს, უნდა დატოვოს ქვეყანა, რომ გადარჩეს, ხო და ფაქტიურად ეს პერსპექტივა რასაკვირველია, იკვეთება ჩანს. შეიძლება ასეთი კაფეოთ არტიკულირებული არ იყოს, მაგრამ ჩანს ძალიან კარგად. და მაინც აქვთ კიდე ნარატივები რკინის ფარდის მიღმა ცხოვრების, არა მშობლებისგან, ყველა ჩვენგან. რას ნიშნავდა ეს რკინის ფარდის მიღმა ცხოვრება? ხო, საინტერესო არის რაღაცნაირად რომ შევაფასოთ ჩვენი ხელისუფლების მდგომარეობა, რა მდგომარეობაშიც ისინი არიან და მეორეს მხრივ საზოგადოება. რა არის ჩვენი მოვალეობა გარდა იმისა, რომ უნდა გაგრძელდეს ბრძოლა და მე სულ მაგ ვიტყვი ამ სიტყვას, აი კუდის მოქნევის შიში, რომ ეს კუდის მოქნევა არ დაზიანდნენ ადამიანები. რა არის ამ შემთხვევაში, როდესაც ხელისუფლება ფაქტურად აგონიაშია და ის უკვე მას საქციელი აქვს პირდაპირ მნიშვნელობით დაკარგული, რა არის ჩვენი მთავარი იარაღი საზოგადოებას გულისხმობ? იარაღის ხმარებაც არის ერთიანობა, ერთიანობა, სოლიდარობა და მიზნის ცნობიერება და არა რევანშის ცნობიერება. მიზნის ცნობიერება არა გარიყვა, არამედ ჩართვა ადამიანების და გამოღვიძება, ერის გამოღვიძება. და რაოდენ ბუნებრივიც არ უნდა იყოს ეს ინსტინქტი, რომ შეიძლება ვიღაცას იქ ბარიკადებს მიღმა მდგომი ადამიანის მიმართ ქონდეს რევანში შეგნება, ეგ არ არის სწორი, ეგ არ არის თავარი მოტივატორი. ანუ მოტივატორი არის, რომ ჩვენ გვინდა უკეთესი ქვეყნის შექმნა და არა ვიღაცეებზე გასწორება და რევანშის აღება. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ნებისმიერი ძალაუფლების ყოველი ჯგუფი არის უმცირესობა. სინამდვილეში ისინი არიან უმცირესობაში და თქვათ ის ადამიანები უნდა ჩავირთოთ, ვინც შეიძლება დღეს ვერაცნობიერებს რა ხდება, მაგრამ ჩვენ უნდა დავეხმაროთ გაცნობიერება. კიდე ერთი ინსაიტი, რაც მომცა აი ამ ვითარებამ, პრინციპში ყოველთვის მიკვირდა, ვთქვათ, წინა საუკუნეში, რატო იყო ასეთი სასტიკი რეჟიმი, რატო გაჟლიტა ამდენი ხალხი რეპრესიების დროს? მაშინ ხო ეს აგენტის იარლიყი ეხაც ცდილობენ, რომ რეპრესიებისთვის მოამზადონ ნიადაგი. მაშინაც აგენტის იარლიხს მარობდნენ. სინამდვილეში მათი ზნეობრივი დაცემის მოწმეები ვართ. აი რამდენი დაეცა ჩვენს წინს ნეოპრივატ, რომელიც ძალიან ხელვადია, იმიტომ რომ პოლიტიკაშია. ხო, რომელიც ამბობს, რომ ეს კანონი ქართულია, რომელიც ამბობს, რომელიც რეკავს და გაგინებს ამ დავალებასაც. და ისინი ანადგურებენ საკუთარი მორალური დაცემის მოწმეებს, ისე რომ ეს ეგზისტენციალური საფრთხეა. ბევრი სხვადასხვა მიზეზი აქვს ამ საფრთხის, ამ ავთვისებიანი განვითარების, ერთ-ერთი ფსიქოლოგიურია ეს სირცხვილი სინამდვილეში აქვთ. ისე არ არის, რომ არ ქონდეთ და უნდათ რომ გაგანადგურო, რომ შენ არ ხედავდე მათ მორალურ დაცემას. მეორე არის აი ეს ჯასაღი ძალა ჩვენ საზოგადოებაში, რომელმაც უნდა იცოდეს, რომ ისინი არიან უმცირესობაში. ეს მორალურად დაცემული ხალხი და დანარჩენი ხალხი, ვინც შეიძლება ეხა გაუგებრობაშია, უნდა ჩავრთოთ, გავაცნობიერებინოთ რა ხდება, იგრძნონ, რომ ეს მათი სამშობლოს ფაქტიურად გზა არის, თავისუფლების გზა, დამოუკიდებლობის გზა და არარეპრესიების გზა. და დღეს სირცხვილია, რომ კანონმდებლობაში იყოს სიტყვა აგენტი.
ხო. ხო, ეს მოძველებული მეთოდია უკვე რა არის, არა მეთოდიც არ იცვლება. აი ეს იგივე ერთი და იგივე ალგორითმია, იმიტომ რომ რუსეთიდან მართული პროცესებია მაშინაც და ეხლაც ოხრანკის, ხო, ეს თანამედროვე FSB KGB-ს სამართალ მემკვიდრეა, KGB რუსული ოხრანკის სამართალ მემკვიდრეა, ეს ძველი ისტორია არის ძალიან და თანმიმდევრულად ამორალური და ამიტომ ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ ეს არის უმცირესობა. ჩვენ ვართ უმრავლესობა იმ თვალსაზრისით, რომ ქვეყნის საქმე ჩვენ გვაბარია და ადამიანი, რომელსაც არ იცის, როგორი გამჭვირვალე არის, თუნდაც არასამთავრობო სექტორი, თუნდაც შეხვიდე ინტერნეტში და ნახო ყველაფერი, რომელსაც არ იცის, რომ ამავე დროს ამის ფონზე ტენდერები საშილად გამჭვირვალეა. ნამდვილად ეგრეა. აღარ ვამბობ თავრობის განკარგულებებზე, საერთო ინფორმაციაზე, რომელიც 10 დღიანი ვადა აქვთ ოფიციალურად, მაგრამ რიგ შემთხვევაში ან საერთო არ გაძლევენ, ან 10 დღიანი ვადას აცილებენ. აღარ ვამბობ იმ დეკლარაციებზე, რომელსაც დეპუტატები ავსებენ, რომელიც თავრობის წარმომადგენლები ავსებენ, რომელიც არასრულად არის შეუსებული, რიგ შემთხვევაში საერთო არ არის შეუსებული. მოსამართლეებზე არაფერს ამბობ მათ გამჭვირვალობაზე, იმიტომ რომ ვიცით რომ რაღაცა გარკვეული ხელფასი აქვს და აქვს მილიონების ქონება. როდესაც იქიდან ხარ გამჭვირვალობაზე საუბრობს, არის ისეთი დონის უტიფრობა, რომ მაგაზე დავაში შესვლა ძალიან რთულია, იმდენად მარტივ ჭეშმარიტებებზე გიწევს საუბარი და აქეთან ხარ ეს ოცავ საუბრობთ გამჭვირვალობაზე, არ არსებობს არათუ ორგანიზაცია და შეპესე, რომელიც შეიძლება მათი ინტერესის სფეროს წარმოადგენდეს, არამედ ფიზიკური პირი, რომლის საბანკო ანგარიშებზე შემოსავლების სამსახურს არ ქონდა წვდომა სურვილის შემთხვევაში. გამჭვირვალობა არის უბრალოდ ფასადი და ფარი იმ კანონის გასვლისთვის, რომელიც საბოლოო ჯამში, ნახეთ, რუსეთის დუმაში მიიღეს მესამე მოსმენით ჩასწორება კანონში, რომ მათ კენჭისყრაში მონაწილეობა და რაიმე სახით არჩევნებში კონტრიბუციის შეტანა ეკრძალებათ. საბოლოო მიზანი არის, რომ არასამთავრობო სექტორი და ის ადამიანები, რომლებიც მათთვის მიუღებელი არიან, ფიზიკური პირი იქნება ეს თუ იურიდიული პირი, აბსოლუტურად ჩამოვაშორონ პოლიტიკურ პროცესს. ისი ხომაღლა საუბრობენ უკვე ამაზე, ეს შეფარული აღარ არის. შალვა პაპუაშვილის განცხადება, ვნახოთ რომ ეს არ მიემართება რაღაცა, ეს მიემართება არასამთავრობო ორგანიზებს, რომლებიც ბრჭყალებში აფინანსებენ აქ რაღაცა რევოლუციას თუ რაღაც მსგავს სისულელეს. ამიტომ მაგრამ სინამდვილეში ეს ამას აქვს პოტენციალი გადაიქცეს ავთვისებიან დისკრიმინაციად. სინამდვილეში ასეთივე, ასე ვთქვათ, საფუძველი ჰქონდა ერთი საუკუნის წინ 30-იანი წლების რეპრესიებს, 20-იანის და 30-იანის. მაგრამ რად გადაიქცა? მეზობელს გაფართოება უნდოდა და ბინის გამო ვიღაცაზე თქვა, რომ ეს აგენტია, ხო? და ის ადამიანი დახვრიტეს. თუ აი სოვლაფს აქვს ძალიან კაი ტური რეპრესიების და პირდაპირ გაჩვენებს, რომ აქ დასახლდა ერთი ადამიანი და გაწმინდა მთელი სართული თავის დანო სებით. ანუ აი ესეთი სინამდვილის შექმნა უნდათ მათ. გინდათ პოლიტიკური ოპონენტის მოცილების მიზანი ჰქონდათ სინამდვილეში საშილად ავთვისებიან პროცესში უნდათ რომ შეიყვანონ ჩვენი საზოგადოება, რომელიც ჩვენ სახეში ცნობთ, ვიცით რაც არის და ამის დაშვება არ შეიძლება. ჯანა, აი ბოლოსკენ მინდა ვისაუბროთ, ვახსენეთ ჩვენ ახალი ქართული სახელმწიფოს დაბადება, მაგაზე ვსაუბრობთ რეალურად და მოკლედ ვისაუბროთ მაგალითად რევანში სურვილის კონტრპროდუქტიულობაზე და არასაჭიროებაზე. მინდა რომ მოკლედ აღწეროთ აი პოსტ საქართველოს, რომელიც უკვე ახალი სახელმწიფოა დაბადებული, იქ რა არის მნიშვნელოვანი მენტალური თვალსაზრისით, აი რა ფსიქოლოგიით უნდა შევიდეთ ახალ სახელმწიფოში ადამიანები, რომლებიც შეიძლება საბჭოთა კავშირში ცხოვრობდნენ, შეიძლება 90-იანებიც გამოიარეს, 2000-იანები, ეს ბრძოლაც გაიარეს, რომელიც აუცილებლად გამარჯვებით დასრულდება და ახალ საქართველოში რა ფსიქოლოგიით უნდა შევიდეს სხვადასხვა ჯგუფები, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენ გვაქვს გამოცდილება იმის, რომ რაღაცა გამარჯვების შემდგომ რაღაც პერიოდი კარგად მიდის ყველაფერი, მე ირევა, იმიტომ რომ არასწორი მოტივატორებით და მიზნებით შედიან ადამიანები, შეიძლება ეს გამარჯვების მოპოვების შემდეგ რაღაცა აროგანტულობა ემატება ამ ყველაფერს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ წინასწარი ფიქრო იმაზე თუ რა უნდა გააკეთო მომავალში. არა მხოლოდ პროცესში მიიღო მონაწილეობა, არამედ წინ იყურებოდე ამ პროცესის მერე რა ხდება და ის ნაბიჯები კონდეს გათვლილი სწორი, მორალური და ღირებულებათა ღერძზე დაფუძნებული. ამიტომ აი თქვენი აზრი საინტერესოა ფსიქოლოგიურ ჭრილში, როგორი მენტალობით არის
მნიშვნელოვანი რომ შევიდეთ ახალ საქართველოში. ჩვენ აქამდე ჩვენ ძალიან დიდი პრობლემა არის ორი რამ ჩემი აზრით, აი რაც გვიშლის ხელს განვითარებაში. ერთი არის დაუძლებლობის სინდრომი, აი თქვათ მარცხაჯულების პროცესი უნდა შედგეს აუცილებლად. რასნაირად აი დაუძლებლობა, აი რაღაც გადაჭეხავს ადამიანი საზოგადოებას, ქვეყანას, ჯგუფს და დაუძლებელი რჩება. ეს ერთი. მარა საქმე იმაშია, რომ დაუძლებლობა არ ნიშნავს, ან დასჯა არ ნიშნავს შურისძიებას. და ჩვენ მარცხაჯულების მაგერ შურისძიების მოდუსში ვიჭედებით ხოლმე. და ამ შურისძიების მოდუსის მახასიათებელი არის კარგებად და ცუდებად საზოგადოების დაყოფა. არა აქვს მნიშვნელობა, რას ვარქმევთ ამ კარგს და ცუდს. შეგვიძლია თეთრი და შავი დავარქვათ, შეგვიძლია დავარქვათ კოცები და ნაცები, შეგვიძლია დავარქვათ ზვიადისტები და ყველაფერი შეგვიძლია დავარქვათ, მაგრამ კარგებად და ცუდებად იყოფა და ეს ორი ნაწილი ერთმანეთს მიმართ სიძულვილს განიცდის. და სიძულვილი ანა ვერ აღშენდება. უნდა ეს არის თან პრიმიტიულ დონეზე საზოგადოების ჩაცურება, განვითარების პრიმიტიულ დონეზე. იმიტომ რომ ლოგიკა განვითარებისა ისე მიდის, რომ დასაწყისში ჩვილიც კი კარგს და ცუცს ერთად ვერ აკავშირებს. ვთქვათ, ჩემი კოლეგის მელანი კლაინის თეზას მოვიყვან, რომ მკერდი, რომელშიაც რძე არის, ჩვილისთვის არის კარგი მკერდი და იგივე მკერდი, რომელშიაც რძე შეიძლება არ იყოს იმ მომენტში დედის მკერდში, რძე ის ცუდი მკერდია მისთვის და ვერ წარმოუდგენია, რომ ეს ერთ და იგივე ობიექტია და ეს არის ჩვილის განვითარების დონე. ჩვენ ქრონიკულად ჩაცურებული ვართ აი ამ კარგის და ცუდის დაყოფით, ჩვენი საზოგადოების ჩვილის განვითარების დონეზე და უფრო ბრძნული პოზიცია და დაბრძენებული, მაგრამ სევდიანი არის, რომ შენ უცებ ხედავ, რომ ეს ერთი და იგივე ობიექტი შეიძლება რაღაც მომენტებში კარგი იყოს, შეიძლება ცუდი იყოს. რაღაცა ნაწილი კარგი აქვს, ნაწილი ცუდი აქვს. რაღაცა ნაწილი, ასე ვთქვათ, პოზიტიური აქვს, რაღაცა ნეგატიური აქვს და შენ უფრო სევდიანი ხდები, მაგრამ უფრო ბძენი ხდები. და ჩვენი ამოცანა არის, რომ გავაცნობიეროთ და კარგები და ცუდები კი არ არსებობს და ცუდები კი არ უნდა გავანადგუროთ და გავაუხმოთ. აი ეს არის გაუქმების კულტურა და საკადრო წმენდა, რაც მთელი 12 წელია განვიცდით, ხო? არამედ აი კარგი და ცუდი რო არის ადამიანში, ჯგუფში, აი ეს კარგი ისე მოვექცეთ, რომ კარგის აქტუალიზაცია მოხდეს. კარგმა გაიღვიძოს. კარგმა ნაწილმა გაიღვიძოს მასში. იმიტომ რომ ჩვენში ყველაში კარგიც არის და ცუდიც არის. რასაც აგრესიით ვერასდროს ვერ გააგვიძებს. მხოლოდ საუბრით და ისეთი ჯანსაღი კამათით შეიძლება ადამიანებმა მივაღწიოთ ამას, რაზეც თქვენ ახლა საუბრობთ. ერთმანეთის მოსმენით, ერთმანეთის დაფასებით, ერთმანეთის ანგარიშის გაწევით, ერთმანეთზე ზრუნვით, შევტრიალდეთ ერთმანეთის მიმართ კარგი მხარეებით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მადლობა ჯანა, ძალიან საინტერესო საუბარი გამოვიდა თალსახად და წარმატებები მინდა გისურვოთ, დაგემშვიდობებით. წარმატებებს გისურვებთ, დაგემშვიდობებით და ისევ და ისევ ერთობით დავასრულებ, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ერთობა, ყველაზე მნიშვნელობა არის მიმღებლობა, მიუხედავად განსხვავებული აზრისა ჩვენ უნდა მოусმინოთ ერთმანეთს და ამისი მაგალითი არის მართლა ჩვენი შვილების თაობა, იმიტომ რომ მათ შეუძლიათ ამის გაკეთება. ისინი იღებენ განსხვავებულ აზრს და მათ შეუძლიათ დაილაპარაკონ და ეს ერთობა მინდა რომ მათ ბოლომდე გაყვეს, იმიტომ რომ თავარი მათი განძი დღეს არის ერთობა, რომელიც ჩვენ თაობას ცოტა აკლდა, მაგრამ არაუშავს. ყველაფერი წინ. ყველაფერი წინ. ჩვენ ხანმოკლე რეკლამაზე გავალთ და რეკლამის შემდეგ გუშინა ბღაზე გვინდა ვისაუბროთ რაღაც ზარებზე, სხვადასხვა ადამიანები გოყოლებიან სტუმრად და ვისაუბროთ რამდენად კომიკური იყო გუშინდელი დღე მაგ მართულებით, ამიტომ დაგველოთ.